Սվիաց մի ախլուարություն ուդի։ Պատոնի Կոնստանտինը մեգովրով դա չընտան, մամիս։ Շինական սակմետա մինիստրի ու գավիտա ձալի են խշիրատ մոտի ուդա։ Հանդխան մի գիտա գիտես ռատոմ ոտիս ասը խշիրատ։ Դա ամդենի մեծ չգնիմակ միսի նաչուխարի ծարձերևիտ, միսի ծարձերևիտ, ծերելից մակ շենախուլի։ Դա ուղելցիս ուղել ամոսլույի դրոս մատղոլա, էրդի պիշտո մաչուկ է, ատուն դաղա պիշտո մարա, նու ամ միզեզի ունդո դա։ Պիշտո է մեր իծոր դիրոմ ատ սախշի կողնից կոնդա, պիշտո դա սխարաղաս է էվից։ Երդ խել վեստում ռեմ ազտա այ մաշին միտխարով մինդավով չեմ իշվիլի գագացնով, ես սարջոտեկավ շիրիս դրոս խտեպա։ Ոտո շեմովի դա զույադի մաշին մու ոպրու ախալգած դայիկո, արու եսի ալվատ իկնեմ ոտա տրամետի անվոցից լիս ասը, դա խել չամով արդույթ, ծոտախանց վիսավորետ, վիլապարակետա մեր հետքարում մեր խել ծարշեքիսլի թոտա գավիտա։ Ես իկո չէ իմ պիրվելի շեխոյդրա մաստան։ Մետի շեխոյդրա մեն մաստան արկոնի է։ Մագրա մասքոնդա ակույատեպոլի երթի ազրի։ Հոմ շեվարդնածի Հոմարիկոս Մոսկովշի, Հոմարիկոս Սագարով Սակմետա մինիստրի դասխվա, մաշին չույն սակմը ուկետիքն է ոտա, ալբած շեվարդնած ում խալապերիցի սակավորովիս, դա շեվարդնածը եղմարեպա ուսեպս։ Առադա մեր դարեկիտասկի արվրեկ Երդի իմ աստանդակավ շիրևիտրոմ լադիկավ կաշիրով շեմովի դավով դիվիզիավով ռուսեպիսով, ալբատ ունդատու ակետ գվիրաբիս մեշովիտ կատմովի դենով, դա տուշը գիտլիատ մի գետրաղած զումեմիով, մի ուտխարի եխլավեմ էտք, դա ուրեք է գարբաշով, Հանդա գորմել սիղեպ դա, ուտխարի այասետի իսամետք, ծոտա պանիկա ասակարտոլոշի դա, արի սմարտլա թու արարի սմարտլա, աս դիվիզիա շասուլի չտիլոսում, կավկասի աշ, նատի կավկաշ, ծոտա խիտմել է, դա միրեկատա մեր ունե վարում, առավիթարի դիվիզիա եք արարիս դու լինդատը խալո դա ուրեք էթը կարտոյելպսոտա չապրին դեն իկոտա մեր միամ ագրեպ կացորով առապերի ուղարապերի իսե ուսապտխոտ չատարդես դա ատվալի էրոն, առավիթարի դիվիզի առարիս։ Մե որ էտա միրեկա ոկո չմի գադատգոմի Դա մեր թահամդովազ է աղարավար, դա մեր ունեմ արոմ գարբաշոս դա էլապարակետով դա այս սագիտխի մուագուարոս ռոգորնով, թվարձտեմի, ես իղո դեկեմբրիս մողլեն է բիյակ, թվարձտեմի։ Մե ուտխարի, մեր էխլա մինիստրի առավար մետքի, հատո Այգ է խորմիլ է դավորեք է մետի դա, թուգին դա մեկ ավորդ խիլեպրով այգոս խորմիլին է, մեր արդավորեք ավա գարբաշով, ամսակվես չու են տիտան մողուլիթով, նեխլա մեր եմ թխոնամակսում, իկնեպով դաբրունդետով Սագարդոսակվետա Դա արջ չեմ իձլի ամիս գակետեպա, սոպլիոն գայիգոտով մեր գադավտեքի դա, եխլար ուգոր մի վրունդ է։ Դա մեր է դայիցգո չխուվի, տելեպոնչի վեղարճավերտ էր, ա։ Սուաշորի սիայի ասետի, սակարտոլոս տրեպիս, արույցի Հոտայիսի իմսի աս գավովտխել դիտ մետք դիտք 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 դիտք
Այսիան իմսիաս գաուրտխել դիտմետ գիտա, դա ամթար է տամիտ սավուբարի, այսի խոտ է ես, մետի ուրդի է թվարքոնի երապերի չէ։ Այն մեր ուսա չամոյի դա, մեր ուսա արունդա չամոսուլի խուրվար չամոսուլի խուրվար չամոսուլի Արդա միջերդա մային չամույդավոտա մեր է այս հետի բուդրվը բիատղտա։ Դա մեր է թիտոնած խոմում։ Իսետ գշի չավարտարը մեր է թայի մույգլադա այս։ Սողաչորիս այն թիտուկրել ովասան, դա կավ չիրևիտ։ Մաշին Եքիմեբի, պոլիցիա, սուխելա, ջեր այդ զեպեստած, լիվ սաղմա չին է սատղաս, մել եղաց գլեխիս ոջախշի եղո դասապլեղորի։ Դա գատմոյի խանես, իկե անչամովրին դա Յան Դարբիևի գովիսե պրեզիդենտի, դա իմատ հարմից ես գա� Սապետքել չի մոյլ տղատ արդղ տղյա, ես հողա տավիստավտա, հողաց Սալիանի սեղ ու մետգած շրեպուլի, իսարգամ ու իտարասած պիկրովտա, դա մեր է տավի մոյիքլա։ Ու էխլաց մեր մի սոն խրևարում, թու գիտևրաղաց չսմոցվելի է, շիամոցվում դա ադգինում ուղոլապերի մարա։ Մեր գիտեի մորը, պրուվար չամոսուլի խոմ, արձամդեն իմ սխերպլի արիքն է ոտա, թիտոնած սոցխալի իքն է ոտա։ Դա Սակարտոլոշի միսի ադգիլի Միսի պտելը բար այգոս, չավի դա ոչամ չիրեշի, ինքի ուղան բիճեմի, միսի մոմխրե է բիտա, միսի մոցի նանդեկ է էվից, չու ինչ ճարիս նաց իլցիխում, բարա իս վերգատ մոտի ոտա, իմ դինար է ունդակատ մոյ գիպձանև տատողետ պոստերի, այդ բատալիոնում գամ է մոյիղսնեն, մատչորիս պունիկուլորի գասաղեպի վիտարիս սոխումշի շեսատլլատ, պունիկուլորձ է իրկա վեկու ասետի բատալիոնիս մետավորի, իսից մոյիղսնա, թուցած ին Սխույսի բձանևիտ, իսին յարմոյիղսն է ոտնենք, ամորից խուլի է, խոգը ունևի, սուղ ալասությությությությությությությ, մեղոմարի բիճեմի ուղան, նամդույլատ մեղոմարի բիճեմի ուղան, սարա մեր բձանևամովիտ Եխլ դա ես զույադիս տեպի ես էր ոտկատ, ոտխոնսատ համեն չխոնսում զույադիս տեպի ուղան ենց ես տեր ակտիմուված խոտքրից խատելի ուաս, իղ ունան շեիլ է բողուկ էիտքված բրմայի առաղիր ուսեմիս խելչի, այս էտ Սյատ իս դրոս Սակարտոլոյի խու ապսոլդուրատ իզոլիր է ուլի։ Երթադեր թիքվող անամրով էլ մացնով Սակարտոլոս դամոգի դեղլով այս ուղով ուգրայինը։ Իսից պորմալ ուրատ։ Արձ էլ չէ ուղովիլ Սոգերստույս դամերիկան, ծերիլի մի մեծ էրա, մարդլա բերուս դավրին ավոտի մաշին,
და რაღაც რამდენიმე თვეში ეს იზოლაცია გაირღვა. ამერიკელებმა აქვს წნეს, გერმანელებმა აქვს წნეს, ფრანგებმა და სხვებმა და სხვებმა. ბანო ედუარდ, აი ეს 9 თებერვალში ვიც მონაწილეობდა 9 თებერვალის ტერაქტში. ყველა იყო გამსახურდიას ყოფილი მომხრე. ყველა. და აი იმათი მოტივი რა იყო იმათი თქვენი აზრით? მათი აზრი რა ხელისუფლების აღება ხელ ახლა და ამიტომ შეეძლოთ ხელისუფლება აღიღოთ მე. ეხლა მე ისეთი ჩვევა მქონდა. ჯერ კიდე მაშინ როცა შინაგან საქმეთა მინისტრი ვიყავი. მე ძალიან კარგად ვიცნობდი 27 წლის მასალებს. მაშინ კაგებში ინახებოდა ეს შრეებაში და თუმცა ინაურმა საშუალება არ გადამეფურცლა ბევრი რაღაცები და იმდენი რაღაცა ნახა, იმდენი უბედურება. თქვათ აი, კაცი დახვრეტილია და ორი ფურცელი ხაღალდია საქმეში სულ. მათ შორის ცნობილი მოღვაწეები. და აი მაშინ მივეცი ჩემ თავს პირობა, რომ არასდროს უშუალოდ გამოძიებაში არ ჩავერევი. თუ თვითონ ბრალდებული არ ითხოვს ჩემთან შეხვედრას. არც ვერეოდი. კარგი ბიჭები მყავდა ერთი 10-12 კაცი და ძალიან პრინციპულ საქმეებს მათ ვავალებდი და იძიებდნენ. მითუმეტეს, როცა სახელმწიფოს მეთაური ვიყავი, მე ძალიან კარგად მესმოდა, რას ნიშნავს, როცა სახელმწიფოს მეთაურის ფუნქცია არეულია გამოძიების ფუნქციებთან. ესე იგი, გამოძიება გააკეთებს იმას, რაც შენ გინდა. და ადამიანი ადამიანია. ამიტომ ყოველთვის შორს ვიყავი. რა თქმა უნდა, ვკითხულობდი. გახსნილია საქმე თუ არაა გახსნილი? დაამთავრეთ თუ არ დაამთავრეთ? უფრო მეტად ვადებთან დაკავშირები და პიროვნებებთან. მაგალითად, აი ეს პირველი ტერაქტი რომ მოხდა იმელის ეზოში, მაშინ ბატონი იგორ გიორგაძე იყო უშრეების მინისტრი. მიერეკავდა მეუბნება. დავიჭირეთო ტერორისტებიო. ვინ არიან მეთქი და? ნუ არიან ისეთი ლაწირაკები, ლამის ლაწირაკები. მაგრამ ამათი გაკეთებულიაო, ერთმა თუ ორმა უკვე აღიარესო და ერთ კვირაში მოგახსენებთ ყველაფერს. მე გამოვიყვა, თუმცა ეს ხალხი არაფერს ხალში არ არის. და მე ეს გიგაგელაშვილი და ეს მეორე ბიჭი და ჯაბასთან დაკავშირებული ამბები აღმოჩნდა. მე ამის მე როცა ასეთი რაღაცა მოხდა, იგორმა გადაწყვიტა მოსკოვში გაფრენილიყო. ქვაშურის გაფრენდა ვაზიანის აეროპორტიდან რუსული თვითმფრინავით. ნუ ახლა ჩამოვიდა, ყრილობა ჩაატარაო და არაფერი მაქვს საწინააღმდეგო, მაგრამ იქ მივიდეს, უნდა თავიმართლოს, რაღაც ბრალდებები აქვს აღანებული, გაიმართლოს თავი და თავიც რო არ გაიმართლოს, თუ პრეზიდენტობა უნდა, შეუძლია იყაროს ხელში პრეზიდენტად. ეს არა ადამიანურკოლებელი. ისევ აი ამ ზვიადისტებს რომ კი გავიგეთ თქვენი პასუხი, მაგრამ რომ მიუბრუნდეთ აი ამ ჯგუფს, ვინც თქვენზე ახდენა თავდასხმას, თქვენი შეხედულებით ეს უბრალოდ მაი არაღად იყო, მე ქცეულები პიროვნული იმით? არა, არა, გამიზნული იყო ეს ყველაფერი. გამიზნული და დაგეგმილი. აა ეგ კი, მაგრამ ეს ვინც უშუალო შემსრულებლები იყვნენ, ესენი რისთვის აკეთებდნენ ამას? ამათ ხო რაღაცა კითხვა უნდა დაესვათ თავის თავისთვის ასაკეთებდნენ. ვინც მოამზადა და მე ხო გითხარით, რუსეთის სამსახურების გარდა ვინ მოამზადებდა? რუსეთის სამხედრო ბაზაზე ერთი და ორი კაცი ხო არისო კაცო? ამ ხელა ჯგუფს ტერორისტების ამზადებდნენ შეგნებულად იმისთვის, რომ თქვათ ეს შევარნაძე მოეკლათ და ალბათ გამზადებული ყავდათ ვიღაცა. ვინ იყო ვერ გეტყვი. იქნებ შენც იყავ. ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა ჯერ პოლიტიკური სიტუაცია შეაფასოთ 1998 წლის 9 თებერვალის წინ, როგორიც იყო შექმნილი საქართველოში. საერთო სიტუაცია, საერთო ფონი, იგივე ნავთობსადენი, საერთო გეოსტრატეგიული საკითხი, როგორი იყო მაშინ საქართველოში? წდებოდა მაშინ?
ესე იგი საქართველოს მდგომარეობა მაშინაც ძალიან ძიმე იყო. წინა წლებს ხო თავისთავად. მე რო დავბრუნდი საქართველოში ეს იყო 7 მარტი 92 წლის საქართველო იყო დაშლილი. ეხლა ვინ საქმის კურშია? ვინც იცის მაშინდელი საქართველო რა იყო? ეს სახელმწიფო არ იყო. იყო ერთი სამხედრო საბჭო. სამხედრო საბჭოში შედიოდა თენგიზ გიტოვანი, თენგიზ იგუა, ჯაბა იოსელიანი, მეოთხე იყო ვიღაცაკიდა და მე რო ჩამოვედი მეხუთე მე. ჩემი ჩამოსვლა მარტო ჩემი სურვილით არ იყო. ძალიან ბევრი ადამიანები ჩამოდიოდნენ. ცნობილი მეცნიერები, კულტურის მოღვაწეები, უბრალოდ ნაცნობები, ჩემი ძველი მეგობრები და სხვები და სხვები. და მარწმუნდა რომ უნდა ჩამოხვიდე. ყველაზე მეტად აქტიურობდა ჯაბა იოსელიანი. ძალიან ლაპარაკობდი, რომ ჯაბა შეიძლება რაღაცები იყო და თქვენ იცით მისი ბიოგრაფია და ისტორია, მაგრამ ძალიან ნიჭიერი კაცი იყო, ძალიან ნიჭიერი და პატრიოტი, ნამდვილი პატრიოტი საქართველოსი და ხშირად რეკავდა ხოლმე. ერთხელ კიდე ჩამოვიდა. სხვები ჩამოვიდნენ, მე კიტოვანი ჩამოვიდა სხვების, ასლანაბაშიძე ჩამოვიდა. მაგრამ ყველაზე მეტად აქტიურობდა ჯაბა იოსელიანი, რომელმაც რამდენჯერ ამიტყა, რომ თუ არ ჩამოხვალ, შენი სამშობლო მიწასთან იქნება გასწორებული, იმის აღდგენა შეუძლებელი იქნება. და მართლაც ასეა, რომ ჩამოვედი, დაშლილიყო რა. ქვეყანა, რომელსაც ახლა მსოფლიოში დემოკრატია ვითარდება და საქართველოში სამხედრო საბჭო მართავს. ოთხი კაცი. მეხუთე მე ვიყავი მერე. არ ვიცი არის თუ არა საინტერესო, მე მემუარებში ეს ყველაფერი აღწერილი მაქვს დეტალურად. რა თქმა უნდა, როცა ჩამოვედი და ასეთი ჩამოსვლამდე ჯერ კიდე დაურეკე გენშერს, დაურეკე ბეიკერს და რამდენიმე ჩემ მეგობარს, ცნობილ პოლიტიკოსებს და ვთქვი, რომ ასე ჩემი სამშობლო იღუბება მეთქი. სხვა შორის გენშერმა იცოდა მე, რომ ამაზე ვდარდობდი, ფიქრობდი. და ხანდახან მოლაპარაკები დროსაც, აი თვალი რო გაეხცევა სხვაგან გადა, სხვა რამაზე ფიქრობ. ხო და მე მითხრა, მე ვიცოდი ესო შენი სამშობლოს ბედი გაწყვეტდა. ხო და მათი პასუხი იყო ასეთიო, ჩვენ დაგეხმარები და მხარში ამოგიდგებითო, მაგრამ უნდა გახდე ლეგიტიმური. თუ ლეგიტიმური არ იქნებიო, ჩვენი მთავრობები ვერ დაგეხმარებათ. ეხლა შეიძლება ერთდროულად რაღაცა. რო ჩამოვედი, რამდენიმე დღის შემდეგ გენშერი ჩამოფრინდა და 300,000 დოლარი ჩამოიტანა ევროკავშირიდან. სესხი იყო მართალია, კრედიტი იყო, მაგრამ ისეთ პირობებში, რომელიც მისაღები იყო და თუ არ ვცხები 10 წლის განმავლობაში უნდა დაგვეფარა. ამერიკელებმა შიმშილი იყო საქართველოში ფაქტიურად, ხორბლის მარაგი გათავებული იყო. აი მაქვს იქ ჯორჯ ბუშის სურათი, შემთხვევითი არ არის, მამის, მაშინ პრეზიდენტი იყო უკვე და მან 100,000 ტონა მარცვალი გადმოატვირთინა, როცა უთხარი მე ხელსინკში ვიყავი და უთხარი, რომ აი შიმშილი ხდება საქართველო. Ну ასეთი სიტუაცია იყო, მდგომარეობაში ვიყავით. ერთი მხრივ სამოქალაქო იგი ჩაცხრა თითქოს, მაგრამ დამთავრებული არ არის ფაქტიურად. კლავე საძმოები ბატონობენ, თარეშობენ, მოსახლეობას არბევენ. მე მახსოვს, კახეთში ვიყავი და ხალხი გამოვიდა ქუჩაში, ათასობით ადამიანი ფიცლებით, თოხებით, თოფებით და მოითხოვდნენ, რომ გავგეშვითო, მიგვიშვითო, იქ მაშინ მხედროვნი თარეშობდა და უნდა ამოხოცოთ ეგენია. ხო და მეუთხარი, ამას ჩვენ უნდა გავაკეთოთ, სახელმწიფო გააკეთებს ამას მეხი და ძლივს დავაწმარე. აი ესე სიტუაცია იყო, სხვა რეგიონებშიც ასეთი მდგომარეობა იყო. ხო და ნუ აი ამ დროს ბატონო ედვარდ, ფუტის შეგაწყვეტნებთ.
ის პერიოდი იყო, აი გამსახურდია იყო ამ დროს გროზნოში გაქცეული ახლა მე. კი, კი. მოლაპარაკებების მცდელობა არ ყოფილა გამსახურდიას და მოლაპარაკების მცდელობა ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ გამსახურდია ჩამოსვლა კი უნდოდა, მაგრამ მე მანამდე შევხვდი თვარცდები ეს იყო ლოთი ქობალია ის ოთარფასაციას ინიციატივით. ლოთისო შეხვედრა უნდა და იქნებ შეხვდათო და ფოთში ჩავფრინდი თვითონავით, ჩემ თვითონავში ამოვიდა და ვლაპარაკოთ რაღაც რაღაცებზე საქართველოს მდგომარეობაზე და მეუთხარი შევერთეთ მეთქი, გავერთიანდეთ. ხო და მაგათ ძალაღა, სერიოზული ძალაღა ვდათ იქ, შეერღული ძალები. იო შევერთეთო, მაგრამ ერთი პირობითო. რა პირობით მეთქი და? რა პირობითო და პრეზიდენტი უნდა იყოსო ბატონის ზიადია, ზიად გამსახურდია. ნუ ახლა აქ იყო პრეზიდენტი და აქედან გაიქცა, გააძევეს, ხო? როგორ გინდა ჩამოიყვანო ამ თუმინდა შეგეძლოს. და სხვა ისიც დააყოლა, რომ მუშევრა თუ არ შენადაგდოებსო, რაღაც ადგილს მოგცემსო. Ну არ გამოვიდა ლაპარაკი მოკლედ რა. 1 საათი ვიყავი, საათახარი სიცხე იყო, გავიოფლე და მე წამოვედი. ასეთი მცდელობები იყო. სხვაშორის სოხუმის დაცემის წინ ჟიული შარტავა ელაპარაკა ელიავას, აკაკი ელიავას. იმასაც კარგი რაზ მიყავდა, ძალიან მებრძოლი რაზ მიყავდა. ჩამოდი, შემოგვიერთიო და სოხუმი გადავარჩინოთ და მერე ყველაფერი კარგად იქნება, სახელმწიფოს მეთაურიც აქ არის და რაღაც. თუმცა მაშინ არაფერი სახელმწიფოს მეთაური არ ვიყავი, სანამ არ ჩატარდებოდა არჩევნები, მანამდე ლეგიტიმური არ იქნებოდი. ხო, ნუ აი ესეთი დაპირისპირება სერიოზული იყო, ესე იგი, რა ვთქვა, ძალიან სერიოზული იყო დაპირისპირება თქვენი შეფასება მაინც. უკიდურესად დაპირისპირებული. განსაკუთრებით მწვავე სიტუაცია იყო აფხაზეთზე, აღარ ვლაპარაკობ. Da kaes mindebare rayonu samuzaqano da tsvebi samegreloshi samtrediashi guris uget rayonebshi akhro pekhs moimagrebden ert regionshi mere gadadioden meoresh maxsos guria sheesivnen samtredia sheesivnen medajaba mashin samtrediashi vegavi da giagaragarashvili esa chven ministri tavdatsis ministri mashin deli და სხვაშორის ფოთი აიღეს კიდეც. რუსები იყვნენ, აფხაზები იყვნენ, აფხაზები, ჩეჩნები და ხობი, ჯერ ხობი აიღეს. შემდეგ სენაკში ელიავა დახვდათ. სენაკი აღებულია, აეროპორტი დაიკავეს და გავიდნენ, ფოთი დაიკავეს. ფოთი საქართველოს შიშკარია. ესე იგი ჟანგბადი თუ უნდა მიიღო, ფოთი და უნდა მიიღო, მარცვლეული, საკვები, ყველაფერი. და მერე დამჭირდა, რომ ელცინმა ვარი მითხრა დახმარებაზე და დამჭირდა ამერიკა კრავჩუკისათვის. კრავჩუკი იყო უკრაინის პრეზიდენტი. აუსენი მდგომარეობა. და სხვაშორის გამოგზავნა ფლოტი დასახმარებლად. ძალიან დიდი ფლოტია. რუსეთ უკრაინის, მაგრამ უფრო მეტად უკრაინისა, იმიტომ ეს პორტები ძირითადად უკრაინისაა სულ. და ეს ფლოტი რომ გამოჩნდა, მე ეს ვინც იყო ეს? ზოგი ზვიადისტი იყო, ზოგი ჩეჩენი იყო, ზოგი რუსი იყო, ესენი დაიფანტნენ და ფოთი გადაისულთა. ელცინმა რა მოტივით გითხრათ დახმარებაზე უარი? მე მგონი გითხრათ, რომ აქეთ შენიყავი, იქით. ო, ასე. ეს მომიყევით. გაავლო იმაზე, რუკა გადმო გრაჩოვიჩი და ეგ ოთხი ვართ კავკასიის ლიდერები. და ელცინის ჩათვლით. ხო და რუკა მომეცი დაიმნე და კარტო გავერს. დადეს გადააფარეს ამ მაგიდაზე და ხო და წითელი ხაზია გავლებული. ეს წითელი ხაზი ციფის გვირაბი როა მთა. ამ მთას მიყვება. ხო და ესე გავყოთო შვაზეო საქართველო. აქეთო შენიყავიო და იქეთო ზიადი იყოს. დასავლეთში. ნუ ახლა ჯერ ამის დაშვება
თეორიულად ზუიადი შეიძლებაოდა ჩამოსულიყო, მაგრამ პრაქტიკულად არ შეიძლებაოდა. იმიტომ რომ სამეგრელოში იყავდა ხან ხარდამჭერები, მაგრამ ყველგან არ იყო ასე ზოგი მოწინააღმდეგეებიც იყო ხო, როგორც როცა გააძევეს, მაშინ როგორ გააძევეს. უმრავლესობა მისი წინააღმდეგი იყო. ამის გარდა არ შეიძლებაოდა და დაამთავრეთ იქ ლაპარაკი, მე ვთხარი თქვენგან არაფერი არ გამოვა. სხვაშორის აღმერდა ალიევი. Dres საქართველოს მიმართ ხალხს ასე იქცევი, თუ და ხვალ აზერბაიჯანის მიმართ იქნება ეს ამბავია. ხო და მე ახლა როცა შეატყვეს რომ თანდათანობით ნაბიჯნაბიჯ მაინც საქართველოს სახელმწიფოს ემსგავსება, მე უკვე დაიწყეს ნერვიულობა და სხვადასხვა გეგმების შედგენა. Მე გითხარით, აფხაზეთში რო ვიყავი, ერთი ცნობილია მოსახლეობისთვის ერთ-ერთი ტერორისტული აქტი, რომელიც მიზნად ისახავდა ჩვენი შუალფრენის ჩამოგდებას. Და ნუ ეს გამოიცნეს ჩვენმა ფრინველებმა და არ გამოვიდა ეს გეგმა, ვერ განახორციელეს. ბომბავდნენ იმ სახლს, სადაც მე ვცხოვრობდი. ესეც ტერორისტული აქტები იყო. Ხან ერთ ოთახში გადავიდოდი, ხან მეორეში და ხან და საერთოდ შტაბში გავათებდი ღამეს. ხო, ნუ ასეთი სიტუაცია იყო. ეხლა როცა პირველი ტერაქტი მოხდა, ეს იყო იმელის ეზოში. მაგრამ ანგარში მოტყუდნენ, უფრო სწორად შეშინდა ეს ბიჭი, რომელსაც პულძონა დაეჭირა ხელი და მანქანა ის დაგეგმილი ისე იყო, გვერდიდან უნდა მოხვედრილა მანქანას. ძველი ოლგა იყო დანჯგრეული და რა თქმა უნდა სულ ამოიხოცებოდით ვინც ვიჯექითში. ვიჯექით ვინა პეტრე მამრაძე, რჩეულიშვილი და მე ვიყავი და კიდე ვიღაცა იყო. ძღოლი თავის და მაგრამ დააგვიანეს. Და ნაცვლად იმისა, რომ გვერდიდან მოხვედროდა ეს უმბარა, მოხვდა ბაგაჟნიკს, საბარგულს. საბარგულს მოხვდა. საბარგული კი აფეთქდა, მაგრამ სანამ ის ცეცხლი გადმოვიდოდა იქეთ, მეორე ყუმბარა მოხვდა კედელს. და ეს ყუმბარის ნავსხურევები მოხვდა იმ ფანჯარას, რომელიც ჩემზე გამოდიოდა იმ კარს. ეს კარი ჩაანგრია ფაქტიურად, ფანჯარა ჩაანტრია. ამ დროს ზოლმა ივაშკაცა გადმოვიდა ზოლი და ჩემი კარები გამოგლიჯა და მომისა საშუალება გადმოსულიყავი და გავედი ქუჩაში. Ну, ამით ეს პირველი ტერაქტი დამთავრდა. ესე დაგეგმილი იყო. Ну, ახლა მაშინ ჩვენებები ასეთი იყო, თითქოს ჯაბამ თანხმობა მიცა თავის დახნევით. მეთლა დარწმუნებული არ ვიყავი, მაგრამ მე გამოძიება თითქოს დაასტურა ეს ამბავი. ჯაბა ნაწყენი რატო იყო ის, იმიტომ რომ სანამ სამხედრო საბჭო იყო, ეგეც და სხვა საბჭოს წევრები როგორც უნდა და ისე ნიშნავდნენ ხალხ პროკურორებს, მინისტრებს, გამგებლებს და სხვებს და სხვებს. მე უკვე როცა არჩევნები ჩავატარე და პარლამენტი შევიდა ძალაში და მე სახელმწიფოს მეთაური ამირჩია პარლამენტმა, მე უკვე მოითხოვე წესრიგის დამყარება, რომ დანიშნა შეუძლია პრეზიდენტს ან მის მიერ რეკომენდირებულ და რწმუნებულ პიროვნებას. Ну, ეს იყო გართულება, ამასთან დაკავშირებით იყო და მე ხალხი ძალიან გული დამწყდა, რომ დააპატიმრეს, ზოგი რამ დაუმტკიცეს, ზოგი რამ არ დაუმტკიცეს და ბოლოს მე შევიწყალე. ეგეც შევიწყალე. ის გიგაშვილი, რომელიც აფხაზეთში ომობდა, მაგარი მეომარი ბიჭი იყო, ისიც შევიწყალე. მე მოსვლა უნდა და ვეღარ მოახერხე მიღება. და ის ბიჭი, რომელსაც ბუძონდა და ეჭირა ხელი, იმისთვის ჯილდო უნდა მიეცა, იმიტომ რომ დააგვიანა, მაგრამ ანუ ისიც მიცეს პასუხისგებაში და გამოიძიეს. ელცინმა დაგირეკათ მაშინ ძალიან მალე. კი. აი საინტერესო ეს რომ მოხდა ეს პირველი ტერაქტი, მეორე დღეს დანიშნული მქონდა სვანეთში თათბირი. მესტიაში.
და კი მაგ სახე დაკაცრული, მაგრამ ისეთი სასიკვდილო და ის არაფერი არ არის. მოიწმინდა რაღაცები და ნუ ექიმებმა გააკეთეს თავის საქმე. წავედი მაინც მეორე დღეს სვანეთში და თათბირია, აქტივის თათბირია, თათბირზე გამოდიوار სიტყვი და მეუბნებიან რომ ელჩინი გეძებთ. Birer saat sonra yok telefonu. Çavedi developer'e da, no mamilot sakadar çiğna, ne madlaba utkari da, laparak etit koz dam tavırda da, muhissa muhissa var ama adamın tavırı bir laparak yok. Da çamu akdosu tuğa, naftop sadenze. Aşin iki gün boyunca naftop sadeni, Baku, Tbilisi, da Türkiye'de gavlid da Avrupa'ya gelen. Magram ერთი ნავთობსადენი უკვე აშენებული იყო. ეს არის ბაქო სუფსა, ბაქო თბილისი სუფსა. ეს უკვე მუშაობდა. ეს მეორე მთავარი ნავთობსადენი ბაქო თბილისი ჯეიხანია, ასე ქვია სახელი. ეხლა ამ დღეებში კონცერტს აწყობენ, მგონი იმის აღსანიშნავად რომ საქართველოს მონაკვეთზე დამთავრდა მისი მშენებლობა. Და აი ამაზე მეუბნება ელჩინი რომ დაანებეთ თავი ნავთობზე, კასპიის ნავთობზე საუბარს და ლაპარაკს საერთოდ. Ნუ იხილავთ ამ საკითხს. იმიტომ რომ რუსეთია დაინტერესებული რომ ეს ნავთობმა გაიაროს რუსეთის ტერიტორიაზე. Ნუ მე რა უნდა მეთქვა, მოთხარი ჩვენ არც ნავთობი გვაქვს, არც გაზი გვაქვს, ერთი წყალი გვაქვს და რაღაცა კიდე და საჭმელი არ გვაქვს, სასმელი არ გვაქვს და თუ კი ვინმე რომელია კომპანიონი ნავთობის გატარებას მოინდომებს ტრანსპორტირებას ვარს როგორ მეტყვიმეთ ხილაც და მე სხვა შორის ალიევმა გადაწყვიტა ასეთი კომპრომისული წინადადება საქართველოზე გაივლიდა ძირითადი ნაწილი მაგრამ მეორე ნაწილი რუსეთის ტერიტორიაზე და ვერ გასრულ ვერ განახორციელეს ის იმიტომ რომ ჩეჩნეთში ომი დაიწყო ჩეჩნებმა შეუტიეს რუსებს, მოხდა ის რაც მე ვუთხარი მაგათ, ბუმერანგად დაგიბრუნდებათ მეთქი სოხუმიდან, რასაც თქვენ აქ აკეთებთ, მართლაც ისეა, დაბრუნდნენ ჩეჩნები და დუდაევის ხელმძღვანელობით დაიწყეს ომი რუსების წინააღმდეგ. მაშინ ესე იგი ჩაიშალა ის გეგმა და ეს გეგმა კიდე განხორციელდა. Akat şinaganın cinamda gövüz bevri yok. Han borcum iskali moy fikres rom. Ay borcum iskali dana güyen de ba is mokte ba. Lugur dana güyen de ba gatsu borcum iskali yam tasaket hariz da naftop sadeni yam tis iket. Koda tu tkuat mokte ba ise rom naftop yigure ba. Hutsuçi aparatura emuşer de gamo itişe ba. Akat cinamda gövüz yok. Ну, როგორც იქნა გავიტანეთ ეს და მე გასადენზე დავიწყეთ საუბარი და ეხლა უკვე შეიძლება ითქვას რომ 2006 წლისათვის ალბათ გასადენიც გაზით შემოა აზერბაიჯანული გაზი საქართველოში. მაშინ რუსეთზე აღარ ვიქნებით, მარტო რუსეთზე არ ვიქნებით დამოკიდებული. შეიძლება მაყურებლისთვის საინტერესო იყოს 6% ამ გაზისა საქართველოში რჩება უფასოდ 12% შეღავათიან ფასებში და დანარჩენ რასაც ვიყიდით სოფლიო ფასებში განუსაზღვრელი რაოდენობის შეგვიძლია ვიყიდოთ და სხვა შორის ჩემ დროს საბჭოთა კავშირის დროს საქართველო იყო მთლიანად გაზიფიცირებული. აი ამ გეგმის აღდგენა შეიძლება ახლა ამ პროექტის. Სხვა შორის ბევრი ეს გადარჩა ზოგიერთ რაიონებში ეს მილსადენები ყველა არ დაიტაცეს და საქართველოს გაზიფიცირება ნიშნავს იმას, რომ ტყეები გადარჩება და დიასახლისები უკმაყოფილო არ იქნებიან. ეხლა ბანოდონ, რა მინდა გითხოთ, რუსეთის გეგმა საქართველოში როგორი იყო? რა უნდათ რომ საქართველო როგორი საქართველო უნდათ რომ რუსეთს ქონოდა? სუსტი. ისეთ საქართველო, რომელიც იქნებოდა მორჩილი. აფხაზები ხო წაგვართეს. მაგრამ ამით ახ მე ხო გითხარი, ფოთი აიღეს. Da miqobodan da miqobodanas. Kutaisis sapirebdan shetslas. Kutaisis. Shashivashvili ambobs me gadavarchineo Kutaisio, mara Shashivashvili tsavida moelaparakebio da titon daatqoes ik da mere gamoushvis martalia, mara jari iqo ik. Temuri zan ivashkatsa da martla bevri gaaketa, ro Kutaisi gadarchenili iqo, magram jari idga misukan da mere წავიდნენ ეს სენაკში.
რატო უნდათ საქართველო რუსუსტი ყოფილიყო რუსებს? აი რა ინტერესი ჰქონდათ, მიზანი რა იყო ამის? აი თქვა ერთნავთობსადენი ვთქვი სიტყვაზე. ბაზები. რატო უნდათ სომხეთში ყოფნა? იმიტომ რომ ბაზებია. და იგი იმას მოითხოვენ, მოითხოვდნენ აზერბაიჯანისაგან. აზერბაიჯანის იყო ორი ბაზა, მაგრამ დიდი არა. ერთ-ერთი ბაზა ეხლაც არის დარჩენილი. მაგრამ ეს ბაზა უფრო მეტად არის ისეთი დაკვირვებებს ახდენს კოსმოსზე და იმდენი ჯარი იქ არ არის. რატო აინტერესებთ შუა აზიის ქვეყნები? ეს სისხლის მეურ რუს ადამიანს და პირველ რიგში ხელმძღვანელებს, რომ რა შეიძლება გააფართონ თავისი ტერიტორია, რა შეიძლება მეტი ქვეყანაზე გაბატონდნენ, ქვეყანაში გაბატონდნენ. რატო მოხდა, რომ გიორგიევსკის ტრაქტატის შემდეგ გავიდა სულ 12 წელი, ერეკლეს ინიციატივით იყო ეს და ეკატერინეს 12 წელი გავიდა და მეფე გახდა ალექსანდრე და ალექსანდრემ გადაწყვიტა საქართველოს შეიერთოს. პავლე პირველი არ თანხმდებოდა, პავლე მოკლეს, მერე გაგუდეს, ქართველმა გაგუდა სხვა შორის, ვინმე იაშვილი იყო. და მერე ალექსანდრე გახდა მეფე და ალექსანდრემ გადაწყვიტა საქართველოს შეიერთოს. 1997 წელს ბოლო ლავიოთა ის. ხო, და ის დაამთავრებს, შეიერთა საქართველო და დაშალა. პროვინციებად დაშალა. თვითონი პროვინცია პირდაპირ ემორჩილებოდა რუსეთს. აქ მეფის ნაცვალი იყო, ამ მეფის ნაცვალის მეშვეობით ემორჩილებოდა რუსეთს. ეგეც ჩენი ერთიანი საქართველო. და მერე ის რევოლუცია რომ მოხდა, მერე შეიცვალა ვითარება. ბურჟუაზიული რევოლუციის მერე. ხო. ესე იგი, თქვენ იყავით ერთ-ერთი ხელი შეშლილი ფაქტორი რუსების პოლიტიკის გატარების საქართველოს, შეიძლება ასე შევაფასოთ. აი ეგ იგივე ნავთობსადენი ავიღოთ მერე შემდეგ. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. Ну, ალბათ სხვა ცხოვრობი ყოფილიყო, შეიძლება მაგალითად ჯაბაიოსელინი არ დათანხმდებოდა. კიდე სხვა შეიძლება ყოფილიყო ასე. ალბათ სიგუაც არ დათანხმდებოდა იოლად, იმიტომ რომ სიგუაც სერიოზული პიროვნებაა და მეტალურგია და იცის ყველაფერი, ახლა ასეთ საკითხებში ერგო. მაგრამ ახლა თუ შევარდნაძე არ იქნება, მაშინ დანიშნავდნენ ისეთ პიროვნებას, ანუ ისეთ პიროვნებას არჩევინებდნენ, რომელიც მათი მორჩილი იქნებოდა. ამიტომ იყო, თორა რუსებთან რა რუსეთში იმდენი რამე აქვს გაკეთებული, რომ ორდენებით უნდა იყო გაჭედილი. თვითონ ეს 9 თებერვალი როგორ გახსოვთ ბატონო? ის დღე, აი 98 წლის 9 თებერვალი როგორ გახსოვთ? იმ დღეს აღშეხედრები ქონდათ ხო არ გახსენდებათ აი დილიდან? ეხლა ეს შენახულია ყველაფერი და მემუარებში მაქვს ეს მოტანილი. არის ყველაფერი ჩამოწერილია, რომ ერთ საათზე ვინ მივიღა და ვისთან ჰქონდა შეხვედრა. სხვაშორის 9 აპრილსაც აპრილთან დაკავშირებითაც გავრცელდა ხმები, რომ შევარდნაძე ჩამოფრინდა თბილისში, მოსკოვიდან თვითნავში იჯდა და მერე გაფრინდა უკან და დამჭირდა ამომეღო მთელი არქივი საგარეო საქმეთა სამინისტროში, სადაც გაწერილია რომელ საათზე ვინ მივიღე და მერე თვითონ ჯუმბერ პატიაშვილმა უარყო, რომ არ ყოფილა შევარდნაძე თბილისში. ამის ამოღება შეიძლება და ნახვა. ხლა ერთი რამ არის, ჩემთან ძალიან ბევრი ხალხი დადიოდა და მუშაობდი ბევრს. ხან ღამის პირველ საათამდე, ხან ორ საათამდე, ხან 12 საათამდე, ხან 11-მდე და აი ასე. ხო, ამის ამოღება საჭირო და იქ გვარებსაც ნახავდა და საათებსაც და ყველაფერს. შეიძლება მემუარებში წერია, მაგრამ ნუ ახლა ასეთ კითხვებს მემუარებში არ სვამენ ხოლმე. იქნებ გაიხსენოთ რა ის თვითონ 9 თებერვალის საღამო ხამე. როგორ გამოხვით ეს გუნდი წამოვიდა. თუ არ ვწდები, ეს იყო
ცოტა ადრე გავედი იმ დროს. ეს ტერაქტი როგორც მე მახსოვს გაუძიებლების მონაყოლი. Უნდა დაგი უნდა განხორციელებულიყო ერთი დღით ადრე. Ექვს თებერვალს. Გონი ექვს თებერვალს თუ რაღაც. ხო იმ დღეს ვერ მოხერხდა. ხო და ბოლოს აი ეს 9 რიცხვი დაემთხო მათ გეგმებს. როგორ დაემთხო ახლა გავედი თუ არ ხდები 11 საათი იყო. როცა გავედი შენობიდან და მაშინ უკვე მყავს გვაქვს მანქანა დაჯავშნული მანქანა. Sağaşır, siz mankana şenakul ya. Giyer şenakul ya. Da is mankana. Da ki de uğur didi mankana bir yuko. Es kaçuk es Amerikalı ma. Ays bir vel terakti yorum oğta. Maşın da gizin çoda şet uke buli yuko. Kıyakmara bu ne rakat dazver visak et kapşi rakat sevşi dar. A dazver va şeyle batu prezidenti mokles. Koda ay kaçuk es es. Esari Germanuli. Մանկանები ամերիկული ցարեմ արա ես ումելշից მევიջեքի ես გერმანული մանկանა და აიმით ვიდეოდით შედარებით ახლა ტერაქტზე აღარ ფიქრობდი იმიტომ რომ ჯაშნული մանկანით მიდიხარ და ნუ შვიდობიანად ხარ კაცი მე ახლა ყოველდღე ხო ტერაქტზე არი ფიქრებ ფიქრობ ერთხელ უკვე მოხდა და კიდე ხო არ მოხდება Da როცა მივაღწიეთ ეს სამასიარაგველების ძეგლი რო არის იმ ძეგლამდე მივაღწიეთ და ნუ ატყდა სროლა ეხლა უკვე დაცვაც მყავს ადრე დაცვის გარეშე დავდიოდი ნახევარჯერ და ეხლა დაცვის ბიჭების მომყვებიან უკვე მანქანებით ატყდა სროლა და ერთი მოხდა ერთი ყუმბარა მოხდა საბარგულს რა თქმა უნდა ეს აფეთქდა მაგრამ უცებ არ გავრცელდა იმიტომ რომ დაჯავშნულია მეორე მოხდა მეორე სარკერვა სარკის წინ რა ქვია იმას კაპოცო უწოდებენ და ქართულად არის რა ქვია. Და ისიც, ну ისიც აფეთქდა ფაქტურად. Მაგრამ ну მანქანა აღარ მოძრაობს, მაგრამ იქ ცოტა თავდაღმართია. Და მძღოლი არ დაებნა. Და რულს ატრიალებს და ასე ემორჩილება მანქანა. Და დაახლოებით 100 მეტრი არა, 100 მეტრი აი სადაც ახლა კრიბოედოვის ძეგლია იქამდე თითქმის აი ასეთ ინერციით ჩავიდა. ეხლა იმათ იფიქრეს რომ ალბათ აღარ გადარჩა ეს კაცი ორი ყუმბარა მოხდა მანქანას და ძნელი წარმოსადგენია რომ ორი ყუმბარა მოხდება და ადამიანი მოხდება ადამიანი ცოცხალია. იმერე მანქანა რომ გაჩერდა იქ გვერდზე ჩვენ სადაც გავჩერდით ცოტა მოშორებით იდგა მოსკვიჩი პოლიციელი სომხური გვარი აქვს იმას კაც და თავის საქმეს აკეთებდა მორიგაობდა უფრო სწორად მანქანაში მე ვზივარ და ჩემი დაცვის უფროსი იყო მაშინ ირაკლია და ქუთათელაძე ვახტანგი ავთან ქუთათელაძე მანქანა როგორც გაჩერდა იმ წუთში მოისაზრა ვახტანგმა ნუ ეთყობა ახლა მაგას უფრო იცნობდნენ პოლიციელები და გამოაყო კარი და გადმოდგა ძალი ფეხი მერე მეორე ფეხი და არ შეშინდა იმიტომ რომ დაენახათ ჩულებრივი ტყვით მოუღებდნენ ბოლოს და დაუძახა იმას მოაყენე მანქანა ახლა სასწრაფოდ
ის ესეთი შემსრულებელი კაცი აღმოჩნდა, მართლა მოაყენა იქ სადაც მე ვზივარ. ხოდა აი ეს გადავჯექი მოსკვიჩში. ხოდა საისწავლოდ მე ვუთხარ ხრწანიში. ავედი ხრწანიში, მივედი სახლში. Ну ახლა რო გითხრა რომ ძალიან მხიარულ ხასიათზე ვიყავი, ასე არ არის. ტერაქტია და რათვარი ეს მანქანა ნახეთ საინტერესოა, გადაიღეთ ის. გადაიღეთ, იმიტომ რომ შევანახინე სპეციალურად ბიჭებს თხოვე დაცვას რომ შეინახეთ იყოს როგორც ნივთიერი მტკიცება ამ ტერაქტისა. Ехла, ეს ყველაზე უფრო ძლიერი ის იყო. ძლიერად მომზადებული, კარგად მომზადებული ტერაქტი. რაოდენობითაც მეტი იყო ხალხი. თორსტები 20-ზე მეტი იყო, შეიძლება 30-მდეც და იქეთ მეორე მხრიდან კიდე ორი ბიჭი იდგა და იღებდნენ სურათს, რა ხდება აქ ყველაფერი. ალბათ ჭირდებოდათ იქ მე წარედგინათ იმ თანხის სანაზღაურებლად. ეხლა ბოდიში შეგაცხადეთ. ესე იგი, ამ დროს ალბათ დამალებით ფიქრობთ, რა ნაბიჯები უნდა გადადგათ, რა უნდა გააკეთოთ. მე გულისხმობდი მანქანაში, ან რომ ხოთ მე როგორ ბწანდეში, აი რას ფიქრობთ, რა უნდა გააკეთოთ, თქვა. პირველ რიგში თქვა ალბათ გადარჩენაზე ფიქრობთ. მეორე რიგში რა მოხდით, რა ნაბიჯები უნდა გადადგათ, რომ ქვეყანაში წესრიგი იყოს და არაერთი სიტუაცია რა. ეხლა რა ნაბიჯები პირველ რიგში ეს იყო ჩემი შეხვედრა ტელევიზიასთან. მე მგონი ასე იყო, როგორც მახსოვს. ტელევიზიასთან შეხვედრა. რა თქმა უნდა, ახლა კაი ფორმაში არ ვიქნებოდი ბუნებრივია, მაგრამ აი მაშინ ლაპარაკობ იმის შესახებ, რომ ამ აუმბედურებას სროლაც კი არ ეციან. ხოშო, იგივე სიტყვები და ახლა პირველი ტერაქტის დროსაც გამეორე. მე ბევრი წიგნი წავიკითხე ამის შემდეგ და თურმე დეგოლს უთქვია ასეთი რამ, დეგოლზეც მოხდა ერთხელ დავდასმა და დეგოლს უთქვია რომ ამ ჯელებმა სროლაც არ ეციან წესიერათო და ახლა მაშინ არ მქონდა წაკითხული მე თურმე გამიმეორებია ის რაც დეგოლს უთქვია. Ну მე ვარ და ჩვეულებრივი სამუშაო დღე იყო და ჩვეულებრივად დაიწყეთ. იმ საღამოს განგაში გამოაცხადე თქვა აი ეს თავობას დაუკავშირით ნომერ პირველი საბრძოლო მზადყოფნა როგორ შეიძლება? არა. მაგამდე არ მისულა საქმე, იმიტომ რომ მე უკვე ვიცოდი რომ რახან დაცვა მომყობოდა იქ დაცვასა და ამ ტერორისტებს შორის მოხდა შეტაკება. სვაჟოს ორი შესანიშნავი ბიჭი დაიღუპა. ერთი იყო კახაშევარდენიძე და მეორე კოკაური. კოკაური ორთავე კარგი ბიჭები, ჩემ დასვაში მუშაობდნენ და ყოველწელიწადს გავდივარ მათ საფლავზე, ნუ მეტი რა უნდა გავუკეთო, ადრე ოჯახებს ვეხმარებოდი. და დაიღუპა ერთი ტერორისტი. აღმოჩნდა ის ჩეჩენი. ჩეჩენი ტერორისტი. დანარჩენი გაიფანტნენ, მაგრამ ნელ-ნელა ზოგიერთები აკრიფეს. არ მახსოვს ახლა რამდენი კაცი დააკავეს, მაგრამ დააკავეს. და სწორედ აი ამათი ჩვენებით შემდეგ დადასტურდა, რომ ეს ხალხი მომზადებული იყო რუსეთის ბაზაზე ჩეჩნეთში. ჩეჩნეთში მაშინ ჯერ კიდე შემორჩენილი იყო რუსეთის ბაზები და მთელი 6 თვის განმავლობაში ამზადებდნენ. თქვენ მიგაჩნიათ რომ ეს რუსების მიერ იყო მომზადებული, რუსების სპეცსამსახურები იყვნენ ჩარეული აი ამ ტერორისტულ აქტში? ეხლა მე ვერ გეტყვით რომ ამ დავალება ასეთ იყო წახვალთ საქართველოში და შევარდნაზე მოკლავთ. რისთვის ამზადებდნენ? მოამზადეს და ჩამოვიდნენ საქართველოში ესენი. ერთხელ ვერ შედგა და მეორეჯერ აი 9 რიცხვში განხორციელდა ტერაქტი. სხვა მიზანი არ ქონდათ არაფერი და ვინ უკარნახა? მაგათ რა შეინტერესებდა შევარდნაძე მითხარით? ნატოს ადენი აინტერესებდა თუ რა? ნუ აქ უფრო დიდი სახელმწიფოები ინტერესები იყო. ვერ გეტყვით ახლა ელცინმა იცოდა არ იცოდა თუ სხვა ხელმძღვანელებმა
ორ შემთხვევაში სპეცსამსახურები რომ გეგმავდნენ ამას, აქ ეჭვი არ შეიძლება შეიტანო გასვლა, იმიტომ რომ სამხედრო ბაზაზე რომ მიდის ამდენი ხალხის მომზადება, ეს შეიძლება არ იცოდეს სპეცსამსახურმა? Მე არ ვიცი ვინ იყო მაშინ სპეცსამსახურებში, მაგრამ ალბათ მათ იცოდნენ და თუ მათ იცოდნენ, უფრო ზევითაც ისწრებოდათ. Мара майнц гадаурч. გეგმა როგორი იყო? აი ამ ტერაქტის შემდეგ რა უნდა მოხდარიყო? რუსეთის პოლიტიკას რა უნდა გაეკეთებინა? ვინმე თავის პიროვნება უნდა მოეყვანა და ესვა თქვენ შემდეგ სამყარო ომი თუ როგორი? ეს გეგმები ჩემთვის ცნობილი არ არის ახლა. არც მაშინ არ იყო ცნობილი, რა თქმა უნდა ეს გეგმები იქნებოდა. იქნებოდა. მოსკოვში იყო ერთი 2-3 კაცი, ვისაც ჰქონდა პრეტენზია. ეხლა ცოცხალი არიან ისინი და ალბათ ერთ-ერთი მათგანი რომელი რიგეთქო ვერც გვარს დავასახლებ და ვერც სახელს ვიტყვი. ამ დროს კანდიდატურის მოძებნა ძნელი არ არის, როცა მოქმედ პრეზიდენტს მოკლავ, ესე იგი დაგეგმილი გახმ ის მკვლელობა, ისიც გარშეული გაქვს ვინ შეიძლება მოვიდეს ამის შემდეგ. ორ შემთხვევაში რუსეთის პრაქტიკა ასეთი იყო. პიროვნული დამოკიდებულება ელცინთან როგორი ქონდა თქვენ? პიროვნული დამოკიდებულებაც გაქონდა. ელცინთან ადრე საბჭოთა კავშირის დროს ძალიან კაი ურთიერთობა ქონდა. საქართველოში არის ნამყოფი ერთ ორჯერ. Ну, ახლა მოგზაურეთ კიდე ეს კახეთშიც ვიყავით, ზოგიერთ სხვა რაიონებში. და ურთიერთობა ნორმალური ურთიერთობა ქონდა, მაგრამ ახლა ასეთ დროს, როცა სახელმწიფოებრივი ინტერესები უფრო მნიშვნელოვანია, ვინემ პირადი ურთიერთობა ადამიანთან. სწორედ ასეთ ვითარებაში, თუ იცოდა მან, ასეთ ვითარებაში აღმოჩნდა ელცინი. სხვაშეც უნდა გითხრათ, რომ შემდეგ 92 წლის 3 სექტემბერს, 3 სექტემბრამდე ორ დღით ადრე მიერეკავდა და მეუბნება, ხო არ დავამთავროთ აფხაზეთის ომი? დავამთავროთ, ამაზე უცნობობ მეთქი. და მაშინო არძინბას ჩამოიყვანო, თქვენ ჩამოდითო, ხვალო ჩამოფრიდითო და ზეგდილი დავნიშნავთ ათბირსო. თანა ჩრდილო კავკასიის ყველა ლიდერი ჩამოვაო. მაგრამ ჩეჩნები არ ჩამოვიდნენ, დანარჩენებს უყარა ჩამოვიდა. და ელცინმა გამოაცხადა თავმჯდომარეობს ელცინი, რომ აი მე ვფიქრობ, რომ მოვიდა დრო დამთავრდა აფხაზეთის ომი. Ну, ყველა მხარი დაუჭირეთ კავკასიის ლიდერებმაც და არძინბა გაჯუტა. მე არ ვარ მომხრეო. მე გაიყვანა ელცინმა ეს გვერდზე არძინბა და რაღაცას უჩურჩულებს ერთი 5 წუთის განმავლობაში. მე შემოვიდა ცოტა უკვე ისეთი გაღიმებული სახით და თქვა, რომ აიო ბატონი არძინბას დავითანხმო და ეხლა ჩვენ არაფერი არ გვიშლის ხელს, ნუ მოაწეროთ ამ ხელშეკრულებას, გააფორმოთ ეს ხელშეკრულება აფხაზეთში ომის დამთავრების შესახებ. Ну, ამის წინამდე ვინ წავიდოდა ახლა? ის კავკასიის ლიდერებსაც გავუხარდათ, იმიტომ რომ ზოგიერთი მათგანი, თქვათ, ადიგეელები და სხვები ომობდნენ იქა და მსხვერპლი იყო და ყველაფერი. და გამოცხადდა დამთავრებულად. Ну, ორი დღის განმავლობაში ამის შემდეგ დიდი ზეიმი იყო მაშინ საქართველოში, ვისაც ახსოვს ახლა, მართლა ზეიმი იყო, რომ დამთავრდა ომი აფხაზეთში. და აფხაზეთში ჩვენ შევინარჩუნეთ. სხვაშორის ჯარის გამოყვანა კი არ მოუთხოვიათ. Мара ჯარი არ იყო, როგორც ასეთი მაშინ ჩვენ ჯარი არ ყავდა. ეს იყო მოხალისეები. ზოგი სტუდენტი იყო, ზოგი ლექტორი იყო, ზოგი მეცნიერი, ზოგი ჩვეულებრი სოფლის წარმომადგენელი. და აი ასეთი ხალხისგან შეკრული რაღაც ჯარის გავსი იყო. ზოგიერთები მაგრათ იბრძოდნენ, კარგად იბრძოდნენ. აი სოხუმს რომ იცავდნენ, ის ბატალიონები მომზადებული იყო ჯერ კიდევ ზვიადის დროს. მაგარებიჩები იყო ძალიან და 5-4-5 ბატალიონი იყო ერთ-ერთი ფუნიკულიორზე იდგა.
და დანარჩენები ახლა როგორც გაიგეს ბიჭებმა ახლა რადიო ამაზე ხმაურობს ტელევიზია ყველა იმაზე ლაპარაკობს რომ ომი დამთავრდა და ბიჭები ადგენდნენ ნებართვის გარეშეც ზოგი გემით ზოგი ცხენით და ზოგი ფეხით წამოვიდნენ თბილისისაგან ჯაბა იოსელიანი გაგრაში იყო გაგრის თავზე იქედან გადაყურებდა მთლიანათა ეს ბიჭვინ თავს და სხვებდა ჯაბა ჩამოვიდა და მეუბნება რომ აღარ ამინა აფხაზებიც არ არიანო არც რუსები არიანო ეს ბიჭები მიდიანო ნელ-ნელავა და მე რა გამინდა აქ და ჯაბა წამოვიდა მე დავთქვით რომ შევხვდეთ გუდაუთის გადასახლებთან ან სოხუმში მე ცოტახანს კიდე დავრჩი და მე იყო სწორედ ის რომ ესე იძეში ჩაფრინდი ბიჭებს შევხვდი და ამ დროს ერთი კვირის ზუსტად ერთი კვირის შემდეგ დაიწყო შეტევა გაგრაზე გაგრაში სულ 20 ბიჭი იყო და მირეკავს მორიგებიც იყო ახლა თბილისშია ეს მეგონი მირეკავს რომ აი დაიწყეს შემოტევაო და სულ 20 კაცია და ისინი 400-500 არიან მათ შორის რა თქმა უნდა უმრავლესობა რუსები გაგრა აიღეს და მერე დაიძრნენ თანდათანობით ლესელიძისკენ მაგრამ ლესელიძეში უკვე დიდი წინააღმდეგობა გაუწიეს ძალიან შეერთი მეტი იყო იქ ხალხი 400-500 კაცი იყო და მაგარი ბიჭები იყო ძალიან და მთელი ერთი კვირა 10 დღე ვერ მოახერხეს იმათი მაგრამ მერე იქედან შემოუარეს აი რუსეთის ხრიდან და ორ ხრივ შეტევის დროს აღარ გაუძლეს და ზოგი ტყვე ჩავარდა და ზოგი მოკლეს და ზოგი საერთოდ ამ თემაზე რამე ხო არ არის ისეთი რასაც დაანატებით ამე ხომ არ გამოხუჭა საუბარში დააჩერები ნახეთ ჩემ მემუარებში ადრე თუ გია გამოაქვს მემუარებს ერთი წელი არ გამოსცემთ კიდე და ეს ფილმი ერთ თვეში უნდა გამოვიდეს კაც ეხლა რაც მე მოყევი ესეც საკმარისია იმის დასადგენად მაგრამ მე ძალიან გთხოვ გადაეცით ისე როგორც მე ვლაპარაკობ ამათ ერთ ამასინათ ერთ-ერთი ტელეარქის გადაცემამ ნახე მე ერთს ვლაპარაკობდა და მეორე სხვას ასე არ შეიძლება გას თუ რამე გასარგოი და გადაცემა და გაარკვიოთ მე მზად ვარ მოვიდე თქვენთან და დაუპირისპირდა იმ კაცს რომელიც ამას არ ეთანხმება არ შეიძლება ხალხის მოტყუილება ბევრი ტყუილი თქვა იმ ღამეს და ტელეგრამი არ მიძინია იმის ჯავრით და ფიქრით ხალხი მოტყუილებულია კი არა მე სწორ მართალი ბრძანდები რუსთავიორს არ ეხება ახლა თქვენ დიდი ბანდობა და თქვენ გიცნობ ახლა შენ გიცნობ და მე მგონი ბიჭებსაც ვიცნობ ზოგიერთ ეს ყოველ შემთხვევაში მე მიცნობენ და კარგი მადლობა კარგი ხარ